თემები, რომლებიც გვეხება. საკითხები, რომლებიც ყოველთვის აქტუალურია. ყოველ ოთხშაბათს 21 საათსა და 30 წუთზე ტელერადიო კომპანია ქვემო ქართლი წარმოგიდგენთ რადიო იმედის გადაცემას გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. რადიო იმედი. ვუსმენთ ერთმანეთს. FM 105.9. მოგესალმებით, რადიო იმედის ეთერში იწყება გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის მთავარი თემა იქნება ერთიანი ეროვნული გამოცდები და ჩვენი სტუმარი არის შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი, კონკრეტულად ზოგადი უნარების ჯგუფის ხელმძღვანელი სოფო დოლიძე. მოგესალმებით სოფო და დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მოესალმებით ჩვენს აბიტურიენტებს. სოფო, დავიწყოთ ზოგადი უნარების გამოცდით. რომელ ენაზე შეუძლია აბიტურიენტ ჩააბაროს ეს გამოცდა? ზოგადი უნარების გამოცდა 2005 წლიდან მზადდება, როგორც ეცით და მზადდება ქართულ ენაზე. 2007 წლიდან ჩვენ უკვე დავიწყოთ ზოგადი უნარების ტესტის მომზადება არა ქართულ ენებზე, სწორედ უბრალოდ 2005 წელს მომზადდა რუსულ ენაზე ეს ტესტი, მაგრამ შემდეგ უკვე სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზეც გადაწყდა ამ ტესტის მომზადებას, რომ 2007 წლიდან ჩვენ ეს ტესტი გვაქვს სომხურ, აზერბაიჯანულ, რუსულ, ცხადია ქართულ ენაზე. ეს ტესტი არის განკუთვნილი ადამიანებისთვის, რომელსაც უნდათ გახდნენ სტუდენტები და ისწავლონ უმაღლეს სასწავლებელში, როგორც იცით, და არის იმის შესამოწმებლად მოწოდებული, რომ შეაფასოს, რამდენად შეუძლია ადამიანს ახალი ინფორმაციის აღქმა, გააზრება, რამდენად შეუძლია ლოგიკურად მსჯელობა, რამდენად როგორი არის მისი ანალიტიკური უნარები. ყველაფერი ამისათვის მნიშვნელოვანია მას მივაწოდოთ მასალა, ტესტური მასალა იმ ენაზე, რომელზეც ის აზროვნებს, თუ კი მისი საზროვნო ენა არ არის ქართული, არის რუსული, არის სომხური, აზერბაიჯანული, ის ცხადია ამ უნარების გამოვლენას უკეთ შეძლებს სწორედ ამ ენებზე. ამიტომ გადაწყდა, რომ უნარების გამოცდა სწორედ მშობლიურ ენაზე შევთავაზოთ ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს აბიტურიენტებს, რომლებიც არ ფიქრობენ, არ აზროვნებენ ქართულად. შეიძლება ისინი ლაპარაკობენ კარგად ქართულად, შეიძლება წერენ კარგად ქართულად, ამას ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა ადასტურებს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ თქვი ადამიანს საბაკალავრო პროგრამებზე უნდა ჩაბარება აუცილებლად, საგნად აქვს ჩასაბარებელი ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა, მაგრამ შეიძლება მან წარმატებით დაძლოს ეს გამოცდა, მაგრამ ის მაინც აზროვნებდეს თავის მშობლიურ ენაზე, ეს იყოს მაგალითად სომხური, რუსული, აზერბაიჯანული. ამიტომ იმისათვის, რომ თანაბარ პირობებში აღმოჩნდნენ ისინი ქართულ აბიტურიენტებთან, მნიშვნელოვანია, რომ მათ ეს ცვლილება ჩანს და სახეზე არის მას შემდეგ, რაც დაინერგა აი ამ მშობლიურ ენაზე აი ამ განოცდის ჩატარება. თუ არის ასეთი თვალსაჩინო, სპეციფიკური ანალიზი გავაკეთეთ 2005 და 6 წელს, რომ აბსოლუტური შედეგები ქონდა და ხო უკეთესი შედეგი, ნამდვილად არ იქნება მართალი. ჩვენ ესეთი ანალიზი არ გავაკეთებია, ჩვენ გავიზარეთ უბრალოდ ძალიან ბევრი ქვეყნის გამოცდილება, რომელიც ამბობენ, რომ თუ კი ჩვენ გვინდა სურს ადამიანის ინტელექტის ზოგადად, რომ თქვა ეს არის სამეცნიერო კვლევები და არა მარტო საგამოცდო მოდელები, რაც ახლა ვლაპარაკობ, თუ კი ჩვენ გვინდა ადამიანის ინტელექტუალური უნარების შეფასება, თუ ზოგადი უნარები, სწორედ ინტელექტუალური უნარებია, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია და ჩვენ უფრო სამართლიანები ვიქნებით ტესტირების პროცესში, თუ კი მათ ამას ამ ტესტ იმენაზე მივაწვდით, რომელზეც ისინი ამ უნარებს ავლენენ. თუ კი ჩვენ ვფიქრობ და ვაზროვნებთ დაუშვათ რუსულად ან სომხურად, ჩვენ ცხადია უფრო სწრაფად, უფრო ეფექტურად ტესტის შესრულებას სწორედ ამ ენაზე შევძლებთ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩვენ ერთგვარ თარგმანს ვაკეთებთ, ჩვენ ვკითხულობთ ვთქვათ ქართულად რაღაცას, მე ჩვენთვის თავში ვთარგმნით ამას ჩვენ მშობლიურ ენაზევე ვიღებთ პასუხს, მე ამ პასუხს კვლავ ვთარგმნით უკან ქართულად და ისე ვცემთ პასუხს და ეს სხვა ზოგადად ინტელექტის ტესტირების პროცესში და ამ ინტელექტის კვლევის პროცესში დადგენილი კანონზომიერებაა და არა მაინც და მაინც საგამოცდო მოდელები ანალიზის. სხვა საგნებს ისინი აბარებენ, მაგრამ აბარებენ ქართულსა და ქართულსა და ლიტერატურას ცხადია აბარებენ როგორც სავალდებულო საგანს და კონკურენციას ქართულენოვან აბიტურიენტებს. მათ აქვთ კიდევ ერთი ასე ვთქვათ პრივილეგია კონკრეტულად რუსულენოვან აბიტურიენტებს გულისხმობ, რომ რუსული შეუძლიათ როგორც უცხო ენა ჩააბარონ. ეს თითქოს აბალანსებს იმ დეფიციტს, რაც მათ აქვთ ქართულთან დაკავშირებით. ახლა გულისხმობ იმ ადამიანებს, რომლებიც რუსულენოვან სკოლებში სწავლობენ, ხო? სავარაუდოდ მათთვის რუსული
თითქმის შობლიური ენა, ან ზუსტადაც შობლიური ენა, ამ შემთხვევაში ჩვენ როგორც უცხო ენა, ჩვენ ისე ვაფასებთ და ამიტომ ეს დიდი უპირატესობა არის მათი. სამაგიეროდ ქართულის შემთხვევაში მათ გაუძიონ კონკურენცია იმ ადამიანებსაც შობლიური ენა ქართულია, ხო? ეს დისბალანსი თითქოს თანაბრდება ასეთ. მაგრამ თუ ისინი აპირებენ საბაკალავრო პროგრამაზე სწავლის გაგრძელებას, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც აბიტურიენტები აპარებენ მხოლოდ ზოგადი უნარების წესს, აი ამის შემთხვევაზეც რო ვისაუბროთ, რა პროგრამაზე არის საუბარი? ქართული ენის მოსამზადებელი პროგრამები, ეს პროგრამები რუსულ ენოვან აბიტურიენტებს არ ეხება. ეს პროგრამები ეხება სომხურ და აზერბაიჯანულ ენოვან აბიტურიენტებს, ან ეროვნულ უნივერსიტეტებს, რომლებიც ჭიდროდ არიან წარმოდგენილები სხვადასხვა რეგიონში საქართველოსი. Და გარდა სომხურენოვანი და აზერბაიჯანულენოვანი აბიტურიენტებისა, ეს პროგრამები ეხება ოსურ და აფხაზურენოვან აბიტურიენტებსაც. ჯერჯერობით არ ყოლია ესეთი აბიტურიენტი, რომელსაც სურდა ოსურად ან აფხაზურად ტესტის ჩაბარება. შარშან ერთ აბიტურიენტს ჰქონდა განაცხადი გაკეთებული, ჩვენ მოამზადებთ ტესტი ოსურ ენაზე, მისთვის სამწუხაროდ ის არ გამოცხადდა და გამოცდა, საერთოდ ჩვენ არ ვიცით როგორი გამოვიდა ტესტი ოსურ ენაზე, ამასაც კი ვერ ვაფასებთ. აბიტურიენტის თვალით თორემ ცხადი ექსპერტულად ჩვენ ტესტის შეფასება გვაქვს, ჩვენ ტესტი მოამზადეთ მისთვის ოსურად. აფხაზურ ენაზე ტესტის მომზადების გამოცდილება ჯერ არ გვაქვს, იმიტომ რომ აქამდე მოქმედებდა 2015 წლამდე მოქმედებდა რეგულაცია, როდესაც აფხაზურენოვან აბიტურიენტებს შეეძლოთ ტესტის რუსულ ენაზე ჩაბარება და სანაცვლოდ ქართული ენისა და ლიტერატურის მაგივრად აფხაზური ენის და ლიტერატურის ტესტის ჩაბარება. ფიქრობ, ეს კარგი მოდელი იყო, უნდა თქვა ნამდვილად გუდაწყვეტით, ეს მოდელი შეიცვალა, შეიცვალა. ეხლა მოუწევთ ადამიანებს აფხაზურ ენაზე უნარების ჩაბარება. ეხლა გეტყვით რატო? იმიტომ რომ როგორც ჩვენ აღმოვაჩენთ და გავარკვიეთ ბევრი კვლევის შედეგად და არაერთი ექსპერტისგან გვაქვს ამის შესახებ ინფორმაცია, ადამიანები აფხაზეთის ტერიტორიაზე ლაპარაკობენ და სწავლობენ ფაქტიურად რუსულად. მათ მხოლოდ 4 კლასის განმავლობაში აქვთ აფხაზური ენა როგორც ენა და საგნებს აფხაზურად სწავლობენ მხოლოდ 4 კლასის განმავლობაში, ისიც ყოველთვის არა. აი შემდეგ უკვე მე-5 კლასიდან მე-12 თუ მე-11 კლასის ჩათვლით, მათ ყველა საგანი, სასწავლო საგანი აქვთ მხოლოდ რუსულ ენაზე მოცემული. შესაბამისად, ისინი აფხაზურ ენაზე აღარ აზროვნებენ, მათთვის ყველა ტერმინი ნაცნობია მხოლოდ და მხოლოდ რუსულ ენაზე. და როდესაც ჩვენ მათ შევთავაზებთ ტესტს ახლა აფხაზურ ენაზე, აფხაზური ტერმინოლოგიით, ჩვენ არავარ დარწმუნებულები, რომ ისინი ამ ტესტს ისევე წარმატებით გართმევენ თავს, როგორც გართმევდნენ თავს რუსულენოვანი ტესტის. ესეთი შეთავაზება წელს იქნება შეთავაზება მხოლოდ აფხაზურენოვანი ტესტზე, თუ კი დარეგისტრირდა ადამიანი, რომელსაც უნდა ტესტის აფხაზურ ენაზე ჩაბარება, მას ჩვენ ვალდებული ვართ, რომ ტესტი აფხაზურენოვანზე შევთავაზოთ. სამწუხაროდ ის ძველი მოდელი აღარ მუშაობს. ეს საკანონმდებლო ცვლილებებს უკავშირდება, მე ამაშენებდოთ არ ვარ კომპეტენტური, რატომ მოხდა ეს ცვლილება და ასე შემდეგ. მიუხედავად ჩვენი არაერთი რეკომენდაციისა, იმიტომ რომ ამაზე ნამდვილად ბევრს ვმუშაობდით და ძალიან ბევრი ვიფიქრეთ და ძალიან ბევრ სხვა სხვა ადამიანს, რომელსაც აქვს ურთიერთობა ამ რეგიონთან და სხვა შეს არა მარტო აფხაზურენოვან მოსახლეობაზე ლაპარაკობ, ეხლა ოსურენოვან მოსახლეობასაც იგივე შეეხება. აფხაზურენოვან მოსახლეობასთან მითუმეტეს ჰქონდა ერთი ძალიან დიდი უპირატესობა, რომ ისინი აბარებდნენ აფხაზურ ენასა და ლიტერატურას როგორც სავალდებულო გამოცდას ქართულ ენასა და ლიტერატურის ნაცვლად. აფხაზური ენა არის აფხაზეთის ტერიტორიაზე სახელმწიფო ენა, ამიტომ კანონით შესაძლებელი იყო, ჩვენ გამოცდას სახელმწიფო ენაში ვაკეთებთ, ამიტომ შესაძლებელი იყო ქართულის ნაცვლად მისი ჩაბარება და ამ ადამიანებისთვის ბევრად უფრო კომფორტული იყო, იმიტომ რომ აფხაზური ენასა და ლიტერატურის გაკვეთილი მათ აქვთ ამ წლების განმავლობაში, 11 წლის განმავლობაში, როცა ისინი სკოლაში სწავლობენ, ამიტომ მათთვის უფრო კომფორტული იყო ამ გამოცდის ჩაბარება პლუს უნარების გამოვლენა რუსულად, იმიტომ ისინი მართლა რუსულად აზრობენ, ჩვენ არაერთ ადამიანთან გვქონია ურთიერთობა და მათ პირადად მათგანაც მოგვისმენია ეს მოსაზრება. თუ კი აი არ ვიცით, თუ და რეგისტრირდება ვინმე სურვილი იმისა, რომ აფხაზურად ჩააბაროს ეს ტესტი, ჩვენ ცხადია მოამზადებთ ეს აფხაზურად. ინგლისურს რაც შეეხება, იყო ასეთი შეთავაზება წინა წლებში, რომ თქვენ თავაზობდით ტესტს ინგლისურ ენაზე წელს, როგორ არის ეს 3 წლის განმავლობაში ეს პრაქტიკა? ამას შემდეგ სან-დიეგოს უნივერსიტეტმა დაიწყო ფუნქციონირება საქართველოში, ეს ძალიან სასიხარულო ამბავია, რომ უნივერსიტეტი ჩვენთან გვაქვს
სანდიეგოს უნივერსიტეტის მოთხოვნა იყო, რომ სტუდენტებს, აბიტურიენტებს, სტუდენტებს სურველებს ჩაებარებინათ ზოგადმონარების ტესტი, ასევე მათემატიკის ტესტი და ქიმიის თვალწინები ინგლისურ ენაზე. ჩვენ გამზადებდით ტესტს ყოველწლიურად. ბევრი არ იყო ცხადი იმ აბიტურიენტთა რიცხვი, რომელიც ირჩევდა ტესტს ინგლისურად, სულ იყო 5-6 ადამიანი. სამწუხაროდ ყველა არც მოდიოდა 50-ზე. სავარაუდოდ ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც სწავლას საზღვარგარეთაც გეგმავენ, გარდა თქვა სანდიეგოს უნივერსიტეტისა, და როგორც ჩანს, ისინი მერმე საზღვარგარეთზე იღებენ ორიენტაციას და არჩევას უფრო ეფით აკეთებენ. ამიტომ მხოლოდ 2-3 აბიტურიენტი ყავდა, რომელმაც აი ამ წლების განმავლობაში ინგლისურად იმუშავა ტესტზე, ზოგი წარმატებული, ზოგი ნაკლებად. წელს აღარ არის ეს მოთხოვნა სანდიეგოს უნივერსიტეტიდან, რომ ტესტი ინგლისურად იყოს მოწოდებული. სოფო, ჩვენ საუბრობდით აი აზერბაიჯანულ რუსულ ენოვან ტესტზე, აფხაზურ ენოვან ტესტზე. ძალიან საინტერესო, ხშირად გვისაუბრია ამ სტუდიაში, როგორ იქნება ზოგადი უნარების ტესტი. ძალიან საინტერესო არის აი სხვა ენის შემთხვევაში როგორ ხდება ამ ტესტზე მუშაობა, რა სირთულის არის ეს ტესტი. მოდით ისე ვთქვათ, ეს ორი სხვადასხვა შეკითხვა, ერთი როგორ მზადდება ტესტი, მეორე რა სირთულის გამოდის ეს ტესტი. როცა ჩავაპარაკოთ მომზადებაზე, ტესტის მომზადებას ხედავთ, თავისი მთელი რიგი ეტაპები აქვს. პირველ რიგში ეს დავალებების შექმნა, ორიგინალური და ქართული დავალებები, და მე უნდა ვთქვა, რომ ეს დავალებები იქმნება ქართულად. როგორც კლასიკურად როგორც იქნება ტესტი წესსა და რიგით, რა ენაზეც ვქმნით, რა ენაზეც უნდა იყოს ტესტი წარმოდგენილი, იმ ენაზე უნდა შეიქმნას დავალებები. მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ლაპარაკი არა კლასიკურ თქვა ინტელექტის ტესტირებაზე, არამედ ჩვენ არ გვაქვს ლაპარაკი საგამოცდო სისტემაზე. ხო მართალია, ჩვენ უნდა ადამიანები თანაბარ პირობებში ვამყოფოთ, რაც შეიძლება. როცა ჩვენ გვყავს ერთმანეთის კონკურენტი ქართულენოვანი და მაგალითად რუსულენოვანი აბიტურიენტი, რომლებიც თქვა ერთსა და იმავე პროგრამაზე აკეთებენ განაცხადს, უბრალოდ ერთი ქართულად აბარებს უნარების ტესტს, მეორე რუსულად, ამ შემთხვევაში მათ თუ ერთმანეთს ვაჯიბრებთ, ასე ვთქვათ, ტესტი უნდა იყოს ერთი და იგივე მათთვის. ამიტომ ტესტი იქნება ქართულად და შემდეგ ითარგმნება სხვადასხვა ენაზე. იმისთვის, რომ ეს ადამიანები ყველანი თანაბარ პირობებში აღმოჩნდნენ, ყველამ რომ მოინდომოს მაგალითად საბაკალავრო პროგრამაზე ჩაბარება, რომელიღაც ერთ საბაკალავრო პროგრამაზე, ყველას მოუწევს ერთი ტესტის ჩაბარება. ამიტომ გვაქვს ერთი ტესტი, ასე ვთქვათ, საბაზო ქართულ ენოვანი ერთ-ერთი ვერსია ზოგადი უნარების ტესტის, და ის ითარგმნება ყველა დანარჩენ ენაზე. ხა როგორ ითარგმნება? პირველ რიგში თარგმნების ეს პროცედურა იყო ძალიან შრომატევადი. ჩვენ დავუკავშირდით სომხეთის და აზერბაიჯანის განათლების სამინისტროებს, გვქონდა მათთან თანამშრომლობა თარგმნელების შერჩევისას, მათ მიიღეს მონაწილეობა პროცესში ანონიმურად. სრულიად ჩვენ რამდენიმე თარგმნილი ვერსია გამოგზავნეთ მათ, შესაბამისი ეკვივალენტით, რუსული ეკვივალენტით, მათ შეარჩიეს ანონიმურად, ვთქვათ, სახელის ეგვარის გარეშე იყო წარმოდგენილი ეს თარგმნელი, მათ შეარჩიეს თარგმნელის, აღმოჩნდა სხვა შორის აღმოჩნდნენ ძალიან კომპეტენტური ადამიანები, ძალიან კარგი თანამშრომლობითი უნარებით. ჩვენთან ისინი უკვე რამდენიმე წელია თანამშრომლობენ. გარდა იმისა, რომ ისინი თარგმნიან ტესტს, მე აუცილებელი პროცედურა, რომელიც ტარდება ყველა ენის ტესტისთვის, ეს არის უკუთარგმანი. ჩვენ ვკითხულობთ თითოეულ წინადადებას, თითოეულ სიტყვას, თითოეულ დავალებას პირიქით, ანუ ისინი ცხედან უყურებენ უცხოენოვან ტექსტს, მაგალითად აზერბაიჯანულ ენაზე, და თარგმნიან თვითონ ქართულად. ჩვენ ქართულ კოლეგებს გვიჭირავს ქართულენოვანი ტექსტი, და ეს უნდა იყოს აბსოლუტურად იდენტური. ეს არის ძალიან ანუ იგივე სირთულის არის, როგორიც არის ტესტი ქართულენაზე. რაც შეეხება სირთულეს, ჩვენ სირთულეს ვადგენთ იმ ადამიანების შედეგების საფუძველზე, რომლებიც მოდიან გამოცდაზე. ჩვენ ექსპერტულად სირთულე ერთი და იგივე ტესტია აბსოლუტურად. სიტყვა სირთულით ერთი და იგივე ტესტია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ის იქნება ერთი და იგივე სირთულის სხვადასხვა პოპულაციისთვის. ჩვენ სირთულეს ვადგენთ იმ პოპულაციის შედეგების საფუძველზე, რომელიც მოდის გამოცდაზე. ის 8000 ადამიანი თუ 10000 ადამიანი, რომელიც ერთ სესიაზე ასრულებს ამ ტესტს, რა შედეგსაც მიიღებს, ტესტის სირთულე იმით ითვლება. მაგალითად, აღმოჩნდება, რომ ამა და ამ წელს პირველი ვერსიის სირთულე არის 0.59, დავუშვათ, ხო, პირობითად. Ну, და საშუალო სირთულის არის. შეიძლება ზუსტად იგივე ტესტი, მაგრამ რუსულენოვანი აბიტურიენტებისთვის, რომელთა რაოდენობა არ არის 9000, ამიტომ არის 1000, იყოს არა 0.59, არამედ 0.51. უდნა ვთქვათ, უფრო მარტივიც კი იყოს. ან აზერბაიჯანულენოვანი აბიტურიენტებისთვის 0.55, ან 40, ან უფრო რთული. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ და
გასვით კითხვა. გამარჯობა, მე სათავეზონო სოფო, მე მაინტერესებდა თქვენგან თქვენ რო თქვით რომ აფხაზურ ენაზე მცდელობაო. იმ აფხაზის ტერიტორიაზე ქართულიც და აფხაზურიც არის სახელმწიფო ენა გასაგებია, მაგრამ თქვენ თქვით რომ ასევე ის ეგრეთ წოდებულ ფინვალის ოლქშიც ჰქონდა უშათ იქ რა ენაზე ჰქონდა შეთავაზება, იმიტომ რომ ოსური და ქართული არ არის იმ ტერიტორიაზე. ეს მაინტერესებს. მე მაინტერესებს რომ ეს აფხაზურზე რო ჰქონდა შეთავაზება, თუ ჩააბარა ვინმე აფხაზურ ენაზე, თუ ისევ რუსულზე თავისთვის საყვარელ რუსულზე ჩააბარეს, აი ზუსტად მაინტერესებს რაოდენობა, ერთი ადამიანი იყო ორი თუ არც ერთი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო კითხვებისათვის. გიბატონო, ზუსტად გასახებ ჩვენს მსმენელს, ჩვენ ყავდა, რა შეიძლება ოსურ შეპროექტში ამას ვეტყვი, მე არ მითქვამს რომ ოსურ შემთხვევაში მომზადდა ტესტი რუსულად და ოსური ენისა და ლიტერატურის ტესტი, ეს რამე არ ყოფილა, ეს რამე არც კანონში წერებული, იმიტომ რომ ოსური არ არის, აბსოლუტურად ვეთანხმები ჩვენს მსმენელს, არ არის სახელმწიფო ენა, ამიტომ ჩვენ ტესტი შეთავაზება შეგვიძლია ოსურენოვანი აბიტურიენტებისთვის მხოლოდ და მხოლოდ ოსურად. სხვა ენაზე არ შეგვიძლია ფორმალურად, თუმცა მე უბრალოდ გამოვთქვი გულის ტკივილი. მე არ ვიცი როგორ დავეთანხმო მსმენელის პათოს, მათთვის საყვარელი რუსული ენა ეს თუ არ არის მათთვის საყვარელი. ფაქტი გვაქვს ჩვენ, ჩვენი მოქალაქეები არიან ისინი, მე ასე ვთვლი, ჩვენ მოქალაქეებს სამწუხაროდ დღეს იმ სკოლებში, იმ ტერიტორიებზე, მაგალითად ახალგორში და სხვა ტერიტორიაზე სამხრეთ ოსეთის, სამწუხაროდ არ აქვს შესაძლებლობა რომ ისწავლონ ქართულ ენაზე, ის და სხვათაშორის არ აქვს შესაძლებლობა ისწავლონ ოსურ ენაზეც. ოსურ ენაზეც არ სწავლობენ ისინი სამწუხაროდ, ისინი სწავლობენ რუსულად და სწავლობენ მთელი სკოლის პერიოდის განმავლობაში რუსულად. ეს არის ფაქტი და თუ ჩვენ გვინდა ის ადამიანები აქეთ მოვიზიდოთ, თუ ჩვენ გვინდა იმ ადამიანებს უფრო მეტად მიუცეთ შესაძლებლობა ქართულ გარემოში იცხოვრონ, ქართული ისწავლონ, ანუ ჩვენ ლაპარაკობთ ახლა ქართული ენისა და ლიტერატურის პროგრამაზე მოსახვედრად, მერცლიან პროგრამაზე და მერე გააგრძელონ სწავლა ქართულ უმაღლეს სასწავლებელში, ამისათვის ჩვენ მათ შანსი რომ მიუცეთ, ან მათ რომ ეს გამოსცდა წარმატებით ჩააბარონ, ამიტომ ვფიქრობ, რომ უფრო მისაღები იქნება მათთვის ამ გამოსვლის რუსულად ჩაბარება. თუმცა ამის ფორმალური შესაძლებლობაც კი ოსურის შემთხვევაში არც გქონია, არც გვექნება და არც გვაქვს. რაც შეეხება აფხაზურის შემთხვევაში, გქონდა ფორმალურად, იმიტომ რომ აფხაზური არის სახელმწიფო ენა და ფორმალურად გქონდა ამის შესაძლებლობა და ასეთი იყო ორი ადამიანი, რომელმაც ჩააბარა რუსულად უნარების ტესტი და აფხაზური ენისა და ლიტერატურის ტესტი, ანუ ქართული ენისა და ლიტერატურის ტესტი. ეს ნასვად, ესეთი იყო ორი ადამიანი. მხოლოდ აფხაზურად შარშანი იყო პირველი წელი, როდესაც მათ ის შესაძლებლობა აღარ ჰქონდათ და მხოლოდ აფხაზურად უნდა ჩაებარებინათ უნარების ტესტი, შარშან ასეთი ადამიანი რეგისტრირებული არ ყოლია. ჩვენ ველოდებით წელს, თუ გვეყოლება ასეთი ადამიანი რეგისტრირებული, დაველოდებით და თუ იქნება ასეთი ადამიანი, ჩვენ მას მოუმზადებთ ტესტს. ახლობდება უკვე პერიოდი, ნუ ახლობდება რეგისტრაციის პერიოდი უფრო ზუსტად. რა თქმა უნდა, ღელავენ მშობლები, ღელავენ აბიტურიენტები, განსაკუთრებული ღელვა შეინიშნება თქვენი გამოცდის მიმართ. რასურ მშობლების მხრიდან, უფრო მეტად ვიდრე აბიტურიენტების მხრიდან, კითხვა, მუდმივი კითხვა და ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ჩვენს გადაცემაში, როგორ უნდა მოემზადონ აბიტურიენტები ზოგადი უნარების გამოცდისათვის, იმისათვის რომ მათ წარმატებით გადალახონ ზღვარი და წარმატებით ჩააბარონ ეს გამოცდა. პირველ რიგში შევესწრები აღხსნა, რატომ არის განსაკუთრებული დამოკიდებულება და განსაკუთრებული შფოთვა ზოგად უნარებთან დაკავშირებით. ეს სავარაუდოდ იმიტომ ხდება, რომ ეს გამოცდა სავაზობს აბიტურიენტებს სრულიად ახალ პრობლემებს საგამოცდო პროცესში, სრულიად ახალ პრობლემებს ცხადებს ბრალებში, გულისხმობ დავალებებს, ამოცანებს. თითოეული ამოცანა, თითოეული დავალება ზოგადი უნარების გამოცდისა არის გადასაჭრელი პრობლემა, ასე ვთქვათ. ეს ტესტი, როგორც თქვი, ამოწმებს ახალი ინფორმაციის აღქმის და გააზრების უნარებს პირველ რიგში, ამოწმებს ასევე გადაწყვეტილების მიღების, პრობლემის გადაჭრის უნარს და სწორედ ამიტომაც გამოცდა შედგება 80 დავალებისგან. თითოეული დავალება არის, ასე ვთქვათ, ახალი პრობლემური ვითარება, რომელიც ჩვენ უნდა გადავჭრათ. ამაში გამოიხატება, გვლინდება საუკეთესოდ რა უნარების პატრონები ვართ ჩვენ, როგორ შეგვიძლია ჩვენ სიტუაციის სწორად აღქმა
გამოცდომა, გააზრება, როგორ შეგვიძლია რესურსების დანახვა, პრობლემის დანახვა და ამ პრობლემის გადაჭრა. ხო, შეიძლება ძალიან ეს ჟღერს, საშიშოთ ჟღერს, მაგრამ ეს რთულად საკმარტოც არ არის, ჩვენ გვაქვს ეს ჩიტავლებები, ეს პრობლემები, რომლებსაც 90% წარმატებით ძლევს, რომლებსაც 80% წარმატებით 70 და გვაქვს პრობლემები, რომლებიც მართლაც რთულია და მხოლოდ 10% ან 20% აბიტურიენტებს ახერხებს ამ პრობლემების გადაჭრას. პრობლემაში გულისხმობ ამ შემთხვევაში ცალკე უდავალებას, ხო? ეს ტესტი არის სავსე სიახლეებით ყოველთვის, მიუხედავად იმისა, რომ აბიტურიენტებმა დაწურილებით იციან, როგორია ტესტის სტრუქტურა, რამდენი დავალებისგან შედგება, როგორ ფასდება თითოეული დავალება, ხან სულ არჩევით პასუხი დავალებები წარმოდგენილი, ყველა შეფასება არის 1 ქულა მაქსიმალური, ყველგან არის მხოლოდ 1 პასუხი წარმოდგენილი, ზოგ დავალებას აქვს 4, ზოგ 5 სავარაუდო პასუხი. რა ტიპის დავალებები, ამის შესახებ დეტალური ინსტრუქციები ჩვენს ვებგვერდზე გამოქვეყნებულ მანამდე კრებულებში და ფორმასალათა კრებულებში, ტესტებში თვითონ ტესტსაც ნახულობენ აბიტურიენტები და არა ერთს და შესაძლებლობა აქვთ გაეცნონ მას საფუძვლიანად. ინსტრუქციები ზუსტად იციან რა უნდა გააკეთოთ თვითონ დავალებაში. მიუხედავად აი ამ ძალიან დიდი ინფორმაციისა, რომელსაც ჩვენ მათ ვაწვდით, თვითონ გამოცდაზე ყოველი დავალება არის ახალი, მათთვის უცნობი და ეს სწორედ სიახლე და უცნობობა არის შფოთვის საგანი. როდესაც ჩვენ სხვა საგნებს ვლაპარაკობთ, მაგალითად მათემატიკის საგნობრივ გამოცდაზე, რომელიც არჩევით გამოცდაზე, რომელიც ბევრად უფრო რთულია თავისთავად რიცხობრივად, რომ შევხვდეთ რაოდენად მონაცემს, საშუალო მონაცემს რომ შევხვდეთ, ბევრად უფრო რთული გამოდის მათემატიკის გამოცდა ყოველ წელს, ვიდრე უნარების გამოცდა. მის მიმართ შფოთვა არ არის ასე დიდი, იმიტომ იქ ზუსტად ვიცით, რომ შეგხვდება გეომეტრიიდან ესათ ეს საკითხები, ალგებრიდან ესათ ეს საკითხები, ამ ადამიან ტიპის დავალება, ვთქვათ, ღია ამ ადამიან ტიპის დახურვა, ამიტომ პროგნოზირებადი უფრო მეტად არის მათემატიკის გამოცდა, მიუხედავად იმისა, რომ რთულია უფრო ვიდრე უნარების გამოცდა, ხო? მისი საშუალო სირთულე ყოველთვის უფრო დაბალია, მაგალითად 40 არის და თქვა უნარების გამოცდა არის 50, ხო? აი დიდი განსხვავება სირთულეს, მაგრამ მაინც ეს ფოტო რაღაცა სხვა გამოცდების მსგავსად ზოგადი უნარების გამოცდას თუ აქვს საგამოცდო პროგრამა, ან თუ შეუძლია გაეცნოს აბიტურიენტს იმ საკითხების ჩამონათვალს, რომლის ცოდნა მას მოეთხოვება. კი ბატონო, ზოგადი უნარების გამოცდა არის გამოცდა, რომელშიც ცოდნა არის სრულიად მინიმალური მოთხოვნილი, ჩვენ ვიცით თუ არსებობს ასეთი ტიპის დოკუმენტი თუნდაც. და ჩვენ გვაქვს ძალიან საბაზისო მოთხოვნა ნები მათემატიკის მიმართულებით, მათემატიკის ცოდნას ვარქმევთ ამას და ამის პროგრამა არსებობს, ანუ არსებობს პროგრამა ზოგადი უნარების მათემატიკური ნაწილისთვის. იმიტომ რომ მხოლოდ ამ ნაწილში მოვითხოვს ჩვენ სრულად ბაზისურ ცოდნას მათემატიკაში, ეს არის 6 კლასის პროგრამა, ზოგიერთი საკითხი იქ არის წარმოდგენილი 9 კლასის დონიდან. დანარჩენი სხვა ცოდნა იქ სპეციალური არაფერი არ მოგვეთხოვება, ჩვენ უნდა შეგვეძლოს მხოლოდ იქვე ტესტში მოცემული ინფორმაციის დამუშავება, წაკითხვა, გააზრება, დასკვნის გამოტანა, არგუმენტების მოძიება ტექსტშივე, რაღაცის უარყოფა, რაღაცის დადასტურება, ანალიზი იმისა, რაც იქ არის მოცემული. მხოლოდ და მხოლოდ ეს არის უნარების ტესტის დანიშნულება. უნარების ტესტის შესავალ როდესაც რო კრებულს ვაწვდით ხოლმე აბიტურიენტებს და ხოლმე მასალათ კრებულს იქ განზრახვით წერთ, რომ არავითარი სპეციფიკური ცოდნა რომელიმე საგნის მიმართულებით გარდა მათემატიკისა ჩვენ არ ჭირდება და მათემატიკაშიც ისევ ვიმეორებ, ეს ცოდნა არის სრულიად მინიმალური, ეს არის 6 კლასის მათემატიკა პროგრამის თვალსაზრისით და დეტალურად ეს პროგრამა მოცემულია, ჩვენ ვამტკიცებთ ამ პროგრამას ზუსტად ისევ როგორც სხვა საგნების პროგრამებს და რამდენიმე საკითხი არის წარმოდგენილი 9 კლასის დონეზე. ერთ-ერთ გადაცემაში როდესაც ჩვენ საუბრობდით ამ თემაზე და ეს თემა არ კარგავს აქტუალობას, იმიტომ რომ ინტერესი ზოგადი უნარების გამოცდის მიმართ მართლაც არის დიდი. თქვენ აღნიშნეთ, რომ ამ გამოცდას არ ჭირდება საგანგებო მომზადება, მაგრამ აბიტურიენტი უნდა იცნობდეს ტესტს. აუცილებლად, როცა ჩვენ ვაპროგობთ საგანგებო მომზადებაზე, ჩვენ გულისხმობთ ხოლმე წრთნას წლების განმავლობაში, ვთქვათ, ზოგიერთი ადამიანი ორი წლის განმავლობაშიც კი ემზადება ამ გამოცდისთვის, რაც სრულად მიუღებელი არის პირადად, ჩემს ყოველას თავისი გადაწყვეტილება აქვს და ყოველ თავისთვის გეგმავს ფაქტობრივად ეს კარიერული გადაწყვეტილება, როცა ჩვენ მირჩევთ, ხო, სად ვისწავლოთ, როგორ ვისწავლოთ, როგორ მომზადოთ ამ პროცესისთვის, ეს ცხადია თვითონ ადამიანმა უნდა გადაწყვიტოს, აბიტურიენტმა და მის მშობელმა ალბათ, მაგრამ მე პირადად თუ მკითხავთ, ასეთი ტიპის ტრენაჟი არ არის ბევრს მომცემი და მითუმეტ ეს მარტო ჩემი პირადი აზრი არ არის, ამასთან დაკავშირებით არსებობს არაერთი კვლევა, მაგალითად ეს პრობლემა რეპეტიტორობის დგას საქართველოს გარდა ისრაელშიც, რომელშიც ასე არსებობს უნარების ტესტი და ძალიან მნიშვნელოვანი ტესტია, იქ
საგამოცდო სისტემაში ეს იქაც კი ხოთაშორის გამოცდისთვის მომზადების პერიოდი არის დაახლოებით 3 თვე და არა მეტი და კვლევები ანდასტურებს რომ დიდ ნახტომს ასე ვთქვათ ამ ტესტისთვის მომზადების პროცესის მიუხედავად რომ ვერ ვაკეთებთ შედეგი არ გვაქვს შედეგად არ გვაქვს ეფექტი ორი განსხვავებული პოზიციები არსებობს მომზადებასთან დაკავშირებით ნაწილი მაგრამ ძალიან მცირე ნაწილი არის აბიტურიენტების ვის დარწმუნებულია საკუთარ თავში და ეს არის ძალიან კარგი მაგრამ არ იცნობენ ტესტის ტიპს მოდიან პირდაპირ გამოცდაზე და აბალებენ ამ გამოცდას და მეორე ნაწილი რომელიც განსაკუთრებულად ემზადება ამ გამოცდისათვის აი ოქროს შუალედი მე მინდა რომ ჩავაბარო ერთიანი ეროვნული გამოცდები და მინდა ჩავაბარო ზოგადი უნარების გამოცდა. აი როგორია სოფო დოლიძის რჩევა ამ შემთხვევაში? ეს რა შეიძლება იმ ნაწილს რომელიც არის თუმცა გამოცდას ესეთები ალბათ მართლა ძალიან ცოტანი არიან ძირითადად. ოღონდ თუ დარწმუნებულები არიან რომ დარწმუნებულები არიან რომ კარგად შეასრულებენ დავალებებს სწორად შეასრულებენ და კარგად დაძლევენ ტესტს შესანიშნავია როცა ადამიანს აქვს ეს საკუთარ თვით ეფექტურობის განცდა ანუ მზად არის სამუშაოდ და დარწმუნებულია საკუთარ უნარებში ეს ძალიან კარგია. უბრალოდ როდესაც ჩვენ საერთოდ არ ვიცნობთ ეს ჩვენ ბევრ დროს დავკარგავთ ტესტის დავალების ტესტის გაცნობაში, დავალების ტიპების გაცნობაში, და ვიფიქროთ აქ რა უნდა გავაკეთო. ანუ ამაში ინსტრუქცია უნდა წავკითხოთ კიდევ ერთხელ და შემდეგ. ამაში იკარგება წუთები. ეს წუთები მნიშვნელოვანია 80 დავალებიდან თითოეულის შესაძლებლად, ხო? უბრალოდ ჩვენი რჩევა იქნებოდა რომ ადამიანები კარგად გაეცნონ ტესტს. ვერბალურ ნაწილში არის სხვადასხვა ტიპის 4 ტიპის დავალება წარმოდგენილი. თითოეულის ინსტრუქცია წინასწარი იცოდნენ, ანუ პრინციპი შესრულების წინასწარი იცოდნენ. ჩვენ გვაქვს დაკრებულებში მოცემული გარჩევები დავალებების როგორ იხსნება დავალებები რომ ადამიანს ჰქონდეთ ერთგვარი ორიენტირი როგორ უნდა იმუშაონ ამა თუ იმ ტიპის დავალებაზე თუ ეს ვინმეს დაეხმარება ეს ძალიან კარგი იქნება ამის გაცნობა ნუ ის რომ ჩვენ დრო აღარ დავკარგოთ ტესტის დავალებების ტიპების გარკვევაში და ინსტრუქციების გარკვევაში. ხო, ამისთვის არის ეს საჭირო. მათემატიკურ ნაწილს რაც შეეხება, ზოგიერთი არის რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ძალიან კარგად სწავლობენ მათემატიკას პირველი კლასიდან ბოლომდე, არიან ადამიანები, რომლებიც და სხვათაშორის სამწუხაროდ ჩვენი სკოლა, ბევრი სკოლა, მაგრამ ესე ვთქვა, ყველა სკოლა ცხადი არა, მაგრამ ბევრი სკოლა ჯერ კიდევ ამ სტერეოტიპით ცხოვრობს, რომ ადამიანს მათემატიკა ან გამოსდის, ან არ გამოსდის და მე მაგალითად უმაღლეს სასწავლებელში ვასწავლა, ძალიან ბევრი სტუდენტი მეუბნება, რომ მათემატიკა არ არის ჩემი ძლიერი მხარე, მე მათემატიკა არასდროს არ გამომდიო და ესეთი რამ უნარების ტესტისთვის სულად მიუღებელი გამონათქვამებია, იმიტომ რომ უნარების ტესტს სჭირდება 6 კლასის, როგორც თქვი, მათემატიკა ეს არის საყოფაცხოვრებო ცოდნა, ასე ჩემი ძლია დავარქვა. მათემატიკაში ძალიან ელემენტარული და ეს გამოგვდის ყველას, არ შეიძლება რომ ადამიანს ეს არ გამოუვიდეს, ეს ჩანერგილი რაღაცნაირად ძალიან არასწორი შეხედულებები ადამიანის უნარებზე ბავშვობიდან მოცემულ ეს შენ ეს არ გამოგივას აბსოლუტად მიუღებელი და არასწორია და სამწუხაროდ ზოგჯერ მშობლებიც ზოგჯერ პედაგოგებიც ამას ხელს უწყობთ. კარგი იქნება თუ კი ჩვენს პედაგოგებს, მშობლებს, ყველას შევახსენებთ რომ ადამიანს რომელიც სხვადასხვა ტიპის უნარით იბადება მუდმივად უნდა განვუვითაროთ ეს უნარები და არა დაუსვათ დიაგნოზები რომ შენ შეგლენა რა შეგიძლია. ყოველს ყოველფერი შეგვიძლია, მნიშვნელოვანია როგორ განვავითარებთ ამ უნარებს. თუ ვინმე ცოდნა აქვს ნაკლები მათემატიკაში, ცოდნის დეფიციტი აქვს მაგალითად, პითაგორას თეორემა არ უსწავლია. ცხადია, მისთვის რეკომენდაცია იქნება ისწავლოს პითაგორას თეორემა. წაიკითხოს, გაიგოს რა არის ეს და გამოიყენოს შემდეგ უნარების ტესტში ისე როგორც მას ეს დასჭირდება. ნა უნარების ტესტს ახლავს მათემატიკურ ნაწილს, ახლავს პირველ გვერდზე ყველა ის ფორმულა თუ საჭირო ესე ვთქვათ ინფორმაცია, რომელსაც ადამიანი იმახსოვრებს, ასე ვთქვათ. დამახსოვრება რომ არ იყოს საჭირო, ყველაფერი არის მოცემული თავფურცელზე მათემატიკური ნაწილის. იქნება ეს შემოკლებული გამრავლების ფორმულები, იქნება ეს არ ვიცი წრის ფართობის დათვლა თუ ასე შემდეგ. და ახლა ერთგვარი დამხმარე მასალა. უმარტივეს, რომელიც ალბათ ყველა მაინც ისედაც კარგად იცის, მაგრამ რომ აღმოჩნდეს, რომ დაგვაქვს, ყოველთვის შეგვიძლია ჩავიხედოთ. ჩვენ უბრალოდ უნდა ვიცოდეთ, გქონდეს ეს ელემენტარული პროგრამაზე, რომელსაც ვიყარგეთ, აი ეს ელემენტარული პროგრამა უნდა გქონდეს გავლილი მათემატიკაში.
წარმოადგენს სხვა ჩვენ სპეციფიკური ცოდნა და მომზადება, ამისთვის არ გვჭირდება. მე ვფიქრობ, თუ კი ტესტს კარგად ვიცნობთ, თუ კი მათემატიკის აი ამ დონეს, ასე ვთქვათ, კარგად ფლობთ, სხვა შემთხვევაში ჩვენ სპეციფიკური ტრენაჟი უნარების გამოცდისრი ნამდვილად არ გვჭირდება. ძალიან მცირედ რო გვაქვს დარჩენილი და ორი კითხვა. პირველი, თქვენ ხშირად ახსენებთ მათემატიკური ნაწილი, ვერბალური ნაწილი და საზოგადოებისთვის კარგად ცნობილია, რომ ზოგადი უნარების ტესტი შედგება ორი ნაწილისაგან. იმისთვის, რომ აბიტურიენტმა გადალახოს მინიმალური ზღვარი და მიიღოს დადებითი შეფასება, უნდა მიიღოს ყოველ ნაწილში, უნდა დააგროვოს გარკვეული ქულები, თუ როგორ არის როგორია შეფასების სისტემა? იდეა ის არის, რომ ორივე ნაწილზე უნდა იმუშაოს აბიტურიენტმა, სწორედ ამიტომ არის გაყოფილი დრო 10-15 წუთი ერთ ნაწილზე, 10-15 წუთი მეორე ნაწილზე, იმიტომ რომ ჩვენ ორივე ტიპის უნარის შესახებ გვაინტერესებს ინფორმაცია, როგორც ვერბალური, ასევე მათემატიკური უნარების შესახებ. და ის, რომ ჩვენ ადამიანებს ფაქტიურად დროის გამიჯნვით, ასე ვთქვათ, დროის გაყოფით დამუშავებთ ორივე ნაწილზე, უკვე საკმარისია ჩვენთვის და აღარ გვჭირდება ცალ-ცალკე ქულები დავითვალოს, ვთქვათ, ვერბალური. ანუ ხდება ერთად, მხოლოდ დროითი ჩარჩოები არსებობს და დროითი საზღვრები. დროითი ჩარჩო არსებობს, მნიშვნელოვანი ადამიანმა საერთო ჯამში დააგროვოს ტესტის 30% ან მეტი, ანუ 24 ქულა ან მეტი, რომ ბარიერი ჩაეთვალოს გადალახულად. ტესტის რომელი ნაწილით გააკეთებს ამას? ამას აბსოლუტურად არ აქვს. და ბოლო კითხვა და სამწუხარო ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, ხომალი გეგმება რაიმე ცვლილება იგივე ახსენეთ ზღვარი ზღვართან დაკავშირებით აინტერესებთ მსმენელებს? ეს ცვლილება არ გვაქვს, ჩვენ ინტენსიურად მუშაობთ სრულად ელექტრონულ ფორმატზე გადასვლაზე, ჩვენ გადავედით ჩარშან, როგორც გახსოვთ, ნახევრად ელექტრონულ ფორმატზე, 2017 წელსაც ნახევრად ელექტრონული ფორმატით შევთავაზებთ ადამიანებს ამ გამოცდას, მაგრამ ჩვენ ზოგადად ფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი უნდა წავიდეს სრულად ელექტრონული ფორმატისკენ, ამისთვის ძალიან დიდი სამუშაოა გასაწევი და ჩვენ ამაზე ახლა ვმუშაობთ, თუმცა ცვლილება ამ მიმართულებით არ იგეგმება არანაირი, ასევე არ იგეგმება ცვლილებების ზღვართან დაკავშირებით, ზღვარი იქნება ისევ 30%, ცხადია გაიგივების მეთოდი ისევ იმუშავებს, ანუ ადამიანმა უნდა მიიღოს 24 ქულა ან მასთან გათანაბრებული გაიგივებული ქულა ტესტის სხვა ვარიანტში. ეს გაიგივებული ქულები ქვეყნდება მას შემდეგ, რაც გამოცდა უკვე ჩატარებულია, 4-ვე სესია უკვე დასრულებულია და ჩვენ ვიცით ადამიანების შედეგები. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი აბიტურიენტები არ იღებენ ორიენტაციას 24 ქულას, არამედ იღებენ ორიენტაციას ბევრად მაღალ ქულებზე და მე მათ ყველას წარმატებას ვუსურვებ. და როდის დაიწყება რეგისტრაცია? რეგისტრაცია თებერვლის ბოლოს დაახლოებით 20 რიცხვიდან, 20-22 რიცხვიდან იგეგმება. ამის შესახებ ჩვენს ვებგვერდზე იქნება განთავსებული ინფორმაცია, ცხადია დეტალური ინფორმაცია, როგორ უნდა გავიაროთ რეგისტრაცია. რეგისტრაცია სამ ეტაპად იქნება ისევ წარმართული. პირველი ეტაპი დაახლოებით მარტის ბოლომდე გაგრძელდება და აქ ჩვენა დავაფიქსოთ ჩვენი მონაცემები, საიდენტიფიკაციო მონაცემები და ასევე საგამოცდო ქალაქი, ეს არის ჩვენი ვალდებულება პირველ ეტაპზე. ჩვენ შეგვიძლია დავფიქსიროთ ჩვენი საგამოცდო ჩამონათვალიც, მაგრამ გამოცდების არჩევანი შეგვიძლია შევცვალოთ დაახლოებით მაისის თვემდე, მაისის ნახევარი მაინც გვექნება ამისთვის. და ბოლო ეტაპი, ეს არის უკვე არჩეული ფაკულტეტების ჩამონათვალი, სადაც ჩვენ შეგვიძლია ცვლილებები შევიტანოთ გამოცდების დასრულების შემდეგაც. და შეზღუდული თუ იქნება რაოდენობა, თუ იგივე პრინციპი იქნება შენარჩუნებული? ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ იმდენი ფაკულტეტი, რამდენიც გვინდა, რამდენ შესაბამება ჩვენ მიერ ჩაბარებულ საგნებს, ცხადია, უნდა იყოს შესაბამისობა მათ შორის, რამდენიც გვინდა, იმდენი შეგვიძლია ავირჩიოთ და ჩვენ შეგვიძლია ეს ჩამონათვალი შევცვალოთ სააპელაციო გადაწყვეტების მიღების დასრულებამდე. აი ეს რეჟიმი შეშენაცი. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი იყო სოფო დოლიძე, დიდი მადლობა ამ უმწურავი ინფორმაციის მოწოდებისათვის და ერთიანი ეროვნული გამოცდების დაწყებამდე თქვენ არაერთხელ იქნებით ალბათ ჩვენი გადაცემის სტუმარი. გემშვიდობებით. რადიო იმედი. ვუსმენთ ერთმანეთს. FM 105.9.